რუსეთის მიერ საქართველოსთვის ვიზორეჟიმის დაწესება იყო ძალიან მძიმე დარტყმა ქვეყნის საერთაშორისო იმიჯზე, ქვეყანას კიდევ ერთხელ შეელახა რეპუტაცია, ვინაიდან ფაქტობრივად რუსეთმა საქართველო აღიარა მეგობარ სახელმწიფოდ და ჩაგვაყენა ლუკაშენკოს ბელორუსის დონეზე. Როდესაც პუტინს ოფიციალურად მისი ბრძანებულებით სპეციალურ რეესში ყავს შეყვანილი ეგრეთ წოდებული არამეგობარი ქვეყნები, 49 სახელმწიფო, მათ შორის ევროკავშირის ყველა ქვეყანა. Da, თქვენ გიხარიათ, რომ საერთაშორისო არენაზე საქართველო მისი ხელისუფლების წყალობით, წყალებში, რა თქმა უნდა, დაფიქსირდა როგორც რუსეთის მოკავშირე. Მაგრამ ნუ მიუდგებით სავიზო რეჟიმის შემოღებას მხოლოდ, ასე ვთქვათ, ადამიანების გადაადგილების კონტექსტში. Ეს არის ვერაგული გადაწყვეტილება, რომელიც ითვალისწინებს საქართველოს მოქალაქეების რეკრუტირებას რუსეთის ჯარში ფულის სანაცვლოდ. Ეს არის რეკრუტირება მოსყიდვით. Რუსეთი მიმართავს საზარბაზნე ხორცის, ასე ვთქვათ, გამრავლებას მეზობელი სახელმწიფოების ხარჯზე. ნახევარი წლის წინ პუტინმა გამოსცა ბრძანებულება, რომლის მიხედვითაც ყველა უცხოეთის მოქალაქე, რომელიც ხელს მოაწერდა კონტრაქტს და იმსახურებდა რუსეთის ჯარში ან სხვა სამხედრო შენაერთში, მაგალითად როგორც არის ვაგნერი, ღებულობდა რუსეთის მოქალაქეობას. გუშინ პუტინმა ამ ბრძანებულებაში შეიტანა ცვლილება. გუშინ, და ნახეთ პუტინის ბრძანებულება, რომელიც აგერ მაქვს ტელეფონში და მოგართმევთ უგნებავთ. Კიდე უფრო გაამარტივა სხვა ქვეყნებისათვის, სხვა ქვეყნის მოქალაქეებისათვის რუსეთის მოქალაქეობის მიღება, გააფართოვა მისი, ასე ვთქვათ, შეღავათები, უკვე ოჯახის წევრები, ცოლი, შვილი, დედა, მამა, მთელი ოჯახი შეიძლება გახდეს რუსეთის მოქალაქე. გარდა ამისა, ხელფასი ენიშნება რუსეთის ჯარში სამსახურისათვის 3-4000 დოლარამდე სხვადასხვა სპეციალობის მიხედვით. გარდა ამისა, თუ კონტრაქტს გააფორმებ ერთი წლით ან უფრო მეტით, $3000 გერიცხება მომენტალურად ერთჯერადი დახმარების სახით. Და რატომ ეხლა ვამბობ ამას იტყვით? იმიტომ ვამბობ ამას, რომ უკვე დიდი პრობლემა შეიქმნა ცენტრალური აზიის ქვეყნებში, განსაკუთრებით ტაჯიკეთში. ათასობით ცენტრალური აზიის მოქალაქე, ღატაკი ადამიანები, რომელთათვისაც $4000 არის წარმოუდგენლად დიდი, ასე ვთქვათ, სიმდიდრე, ეწერება რუსეთის ჯარში და იბრძვის უკრაინის წინააღმდეგ. ამიტომ რუსეთის ეს გადაწყვეტილება სწორედ იმ ღატაკი ადამიანებისკენ არის მიმართული, ასევე იმ თქვენი იდეოლოგიით გაბრუებული ადამიანების მისამართით, და ორივე თქვენი დანაშაულია სიღარიბეც და რუსული პროპაგანდის შემოტანა, რომელიც გახდება რუსეთის სამიზნე. ეხლა აქედან რეპლიკები ისმის რუსეთს, რეკლამას რატომ უწევ, და თუ გონიათ, რომ უკვე არ დაიწყება ბროშურების დარიგება საქართველოში, ინტერნეტში ყველაფერი დევს, აბა ნახეთ ცენტრალური აზიის ქვეყნებში როგორი აგიტაცია და პროპაგანდა მიდის და შეიხედეთ ინტერნეტში რა ხდება. 40000-მდე ტაჯიკი რიგში დგას, რომ მოქალაქეობა მიიღოს ამ გზით და შემდეგ ის სამუშაო ადგილი იშოვოს. ამიტომ თქვენ, ზუსტად თქვენ უწყობთ ხელს, თქვენ უწყებთ. ხოდ რაც შეეხება ფრენების აღდგენას, ეს კომპანია არის სანქცირებული. ამ კომპანიის საიძე საქართველოს მიტაცებული ტერიტორიები აღიარებულია დამოუკიდებელ სახელმწიფოებად. ამიტომ თქვენი ეს მავნებლური გადაწყვეტილება, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ გაინ